Rubrica Momavlis Roa ჩვენს ეთერში ვიყავით ქსნის საჯარო სკოლაში და ოქროს ბავშვები გადავიღეთ იქ თქვენ თვითონ ნახეთ. Შვიდობის რუბრიკა მომავალი ესტუმრა ქსანს ვიმყოფებით ქსნის საჯარო სკოლაში რომელიც არის ბონდო როსტიაშვილის სახელობის ეს არის ადამიანი რომელიც აფხაზეთის ომში დაიღუპა და რა სიმბოლურია რომ მე თქვენ აფხაზეთის მეორე საჯარო სკოლის დანაბარები კითხვა უნდა გადმოგცეთ ახლა რა გინდათ თქვენი თანატოლებისგან იმ ადამიანებისგან ვისთანაც სულ გაქვთ ურთიერთობა თქვენი თაობისგან რო იყოს მეტი ჩართულობა ქვეყნის მიმართ თუნდაც ამ ჩვენი სოფლის განვითარების მიმართ სკოლის თანატოლებს უფრო მეტი კონტაქტი გქონდეს და შეუძლოთ ამ კონტაქტით უკეთესი განვითარება როგორც ერთმანეთს ასევე სკოლის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისაც. ამ სკოლაში ეს არ ხდება, რა თქმა უნდა, ზოგ სკოლაში მაღალ კლასელები, დაბალ კლასელებს ეძლევენ მოიტანონ ფული, არ უნდა იყოს არც ერთ სკოლაში ეს იძულება და რამე. ციფრულ ტექნოლოგიებს აქვს ძალიან ბევრი დადებითი მხარე, მაგრამ ბავშვები ხას უსვამენ ხოლმე იმას, რომ ამან მოიტანა რაღაცა ლაიქების მიხედვით ადამიანების შეფასება, რომ აი ვისაც მეტი ლაიქი აქვს, ის უფრო პოპულარულია. ანუ ხედავთ ამ პრობლემას თქვენც? Gumzelia, amaze თანატოლებთან ერთად, მის სრულად წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ ადამიანი ამით არ ფასდება, რამდენი ლაიქი აქვს, თავარი არის, როგორი ხასიათი აქვს, როგორი თვისებები, როგორი არის შინაგანად. Like is დასაგროვებლად იყენებ ხოლმე ღმერთს. აი თუ ღმერთი გიყვარს და ლაიქეს ვიდეო და ესე იგროვებენ ხოლმე ხანდახან. ღმერთს კიდევ იმდენი რამისთვის იყენებენ ხოლმე? Არასწორად. Შენ გაქვს რომელიმე სოციალური ქსელი? YouTube, Facebook-ი და TikTok-ი. Ანუ რა ზდებ ხოლმე Facebook-ზე? Რაღაც ვიდეოს გადმოვიწერ ხოლმე და ჩემთვის ვახმოვანე. აა, შენ თვითონ ახმოვანებ? Თუ იცი აი ამ სოციალურ ქსელში ქცევის წესები, აი შენი უსაფრთხოება რომ დაიცვა. უცხო ადამიანს არ უნდა მივწერო, რადგან შეიძლება გვატყუებს ეს რამს. აჰა, ვინ გითხრა ეს? YouTube-ში წესები ვნახე. ლაიქებით ჩემი აზრით ადამიანი არ ფასდება. Არც გარეგნობით. ჩემი აზრით როგორი ხასიათი აქვს და როგორია თვითონ, აი ეგრე ფასდება. Არის სამწუხაროდ ჩვენს ცხოვრებაში ასეთი უსიამოვნო და მძიმე თემა, რომელსაც ქვია პედოფილია. რა იცით ამის შესახებ? ვინ გაფრთხილებთ, ვინ გაძლევთ ცოდნას ამის შესახებ? იმიტომ რომ ეს ცოდნა თქვენ დაგიცავთ. მშობლებმა მომაწოდეს მე ინფორმაცია, ესე რომ ვთქვა, რთული საკითხია ბავშვთან სასაუბროთ, მაგრამ ჯობია იცოდეს პედოფილობის შესახებ არაკომფორტული საუბარი მოუწიოს, ვიდრე გახდეს თვითონ მსხვერპლი. შენი თაობის ბავშვებმა, შენი აზრით, რამდენად კარგად იციან საკუთარი ორგანიზმის სხეული, როგორი ცვლება ის გარდატეხის ასაკში? ცოტა მაღალ კლასებში უკვე იწყება სწავლა, რა როგორ ხდება, ასევე მშობლებიც უხსნიან ბავშვებს. ეს მე-9 კლასიდან არის, ხო? კი, მაგრამ მე-7 კლასშიც ისწავლება ცოტა უკვე. აი მაგალითად რეპროდუქციული სისტემა. არა, ეგენი ჯერ არა. ეს სწორი დრო არის შენი აზრით? თუ უფრო გვიანდებია, თუ უფრო ადრე? უფრო ადრე უნდა დაიწყოს ამის სწავლა. როდესაც ბავშვის ორგანიზმში მიდის ცვლილება, ბავშვი ხშირად, ანუ რომ არ იცის ამის შესახებ ინფორმაცია, ხშირად ეშინია და ანუ შიშს გრძნობენ, რომ ანუ არ აქვთ ინფორმაცია. ხოლმე ეს დამწკუნველია. კი, კი. ხო, როდის კითხე მშობლებს, როგორ გაჩნდი ამ ქვეყანაზე? სადღაც ვიყავი 4-5 წლის, როცა ვკითხე, რომ ანუ სად გავჩდი, რომელ კლინიკაში გავჩდი, გავიგე ჩვენს შესახებევრი რამ. რა გაიგე შენ შესახებ, რომელ სამშობიაროში გაჩნდი? ეგ არა, მაგრამ საიდან გავჩდი? ა, მოგიყვნენ ესე იგი. დიახ. წერო იყო ნახსენები მაგ მონაყოლში? წერო, ან კომბოსტო. ახსენეს? აა, საზოგადოების ნაწილი და საუბრობ ზრდასრულებზე. როდესაც გაიგებენ ხოლმე ეს, რომ სექსუალური განათლებას, სქესობრივი აღზრდის საკითხები, ხელებს ასავსავებს, რომ აბაბა, როგორ შეიძლება სკოლაში ამის სწავლება. შენი აზრით რა არის ამის მიზეზი? ალბათ ჩობლებს და უდიდებს ენდომებოდათ, რომ თვით როცა გაიზრდებოდა თავისი შვილი, რომ თვითონ აიხსნათ, რადგან პატარაობიდან არ ენდობებოდათ, შეიძლება უფრო უზრდელობები და რაიმე ესეთები გაიკეთებინოთ. ადამიანის ჯანსაღი ცხოვრება არ არის უზრდელობა.
Da, uzrdeluba drodesats atsudian amas bavshevs, mand vere bevri problema chndeba. Uprosebzits arari es tsnobierba amaglul, ert-erti mizezi eg aris. Chen mat aqts sasavlies qolaperi da shemdeg una uxsna tavian shvilets. Sheni azrit rogori unda iqos sauketeso mastavlebeli. Bavshevis mimart tbili unda iqos, magram chotati mkatrits unda iqos. Tu ertkhela ro tseria, chemi azrit bavshdaoleba, sheileba ertkhela patios, mara sul ese tu gagrdzela, chota unda dari. Idealul mas obeli, nu este mas obeli, romelic nas al masalas, tagonahes practicași. Anugotris a masalas sau optimit omul, gamul renot, realul scorebași. Uprometi practiculi, magali tebi moguit anos. Ce unde se ia la școală și romis gahte sucetese? Cam ok, tu ați contat, am temaze, dar vreau și vezi. Umete să bam tcoară, un prometi act, eu obi cu interocata de sport, ulic coniul ulic, da, ce mi-a zis, prometi proiecte, vi se dare, veți aric nepodat sute. Ce mi-a zis, una da imatos, scoală, scoală, laboratoria, tu alțat ce nu obi fizic, fizic, laboratoria, chimisa, da, biologii. E da, o mat ebdi, e nepsogorica, prangul, germanul, da, asta și mdec. Ar mai bine situația, șenim șoblebi, midian, șobelta training, ze. Da, șen hard trainer, era se ugnebi. Mimarte. Საერთოდ მშობლებს და ასევე დედასაც და მამასაც მოგიწოდებთ, რომ უფრო მეტი დრო გაატაროთ ბავშვებთან, უფრო მეტი ესაუბროთ. Უფრო კაი იქნება, რომ ჩვენი მშობლები აწყოზე და მომავალზე იფიქრებენ, ვიდრე წარსულზე. Მთავარი, რასაც ასწავლი შენს შვილებს. Ან შვილს. Ჩემ შვილს ვეტყოდი, რომ ადამიანი არ გაერჩია გარეგნობით. Ვეტყოდი, რომ პირველ რიგში დაკვირვებული იყოს შინაგან სამყაროს ცდილობას და შემდეგ რა არის ადამიანობა და რა ავალდებული ადამიანი ადამიანის მიმართ. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ზრდილობას ვასწავლიდი. Მეორეს კიდევ, რომ ცოდი საქმეები არასდროს ჩაიდინოს. Მე ჩემ შვილს ვასწავლიდი პირველ რიგში იმას, რომ იყოს საკუთარი თავი და ვიღაც გარე ადამიანისთვის გამო არ შეიცვალოს. Მე არ გავთვალოთ. Ეგეც შენი უფლება. Არც მე. Დებმა ასე გადაწყვიტეს. Როგორი უნდა იყოს ქვეყანა, რომ თქვა, რომ რა მაგარ ქვეყანაში ვცხოვრობ. Უფრო თავისუფალი ქვეყანა იყოს და შეზღუდვები ბევრი არ იყოს და ადამიანის უფლებები კიდე უფრო რომ დაცული ყოფილ. Ყველა ეხა ვინც არის მათხოვარი და თხოვლობს მაგალითად ფულს, უნდა იყოს უმაზრუნავდეს ქვეყანა მათზე. Ჩემთვის საქართველო იქნებოდა ყველა იდეალური ქვეყანა, თუ იქნებოდა ეკონომიკური სტაბილურობა, უფრო დემოკრატიული ქვეყანა ყოფილიყო. Da, ce mi-a zis, საქართველოს უფრო იდეალურ ქვეყანა დავინახავდი თუ შეძლებდა ნატოში ან ევროკავშირში გაწევრიანებას. Როდესაც ახსენებენ რუსეთს, პირველი რა ასოციაცია მოგდის, აი რას უკავშირდება შენთვის? Ანუ მგონია რაღაცა ესეთი ომი იწყება სადმე. ევროპის ხსენებაზე რა გახსენდება? Ლიბერალიზმი გახსენდება, ევროპას ხსენებაზე ლიბერალიზმს უკავშირებ. Ლიბერალიზმი როგორც სალანძღავი სიტყვა, როგორც იყენებენ ხოლმე ზოგჯერ, თუ როგორც კარგი რამ? Ну, ორივე. Უარყოფითი კონტექსტი შეგიძლია მითხრა. Ჩემი ზაზის გარყვნილება. ძირითადად ამ დღეს ესე გონიათ, რომ ლიბერალიზმი არის სული გარყვნილება. Იმიტომ გონია თუ ესე გონიათ? Ну, მე ესე გონია. Სად არის კავშირი ლიბერალიზმსა და გარყვნილებას შორის? წინა წელს ალბათ გახსოვთ, თბილისი პრაიდი 5 ივლისის ამბები, ანუ და იქ იძალადე ჟურნალისტები, რაც არის მართლა ძალიან ცუდი. თავიდანვე მოუწოდეს ამ აქციის დაწყებამდე, რომ უნდა არ ყოფილიყო ეს აქცია რომ ჩატარებული, თორე ესე და ესე მოხდებოდა. Ну ჩემი ზაზრით უნდა დამთავრებულიყო იქ პრაიდანვე ჩატარებულიყო. Მე არ მინდა რომ შენ დაგაბნიო. Მე ვფიქრობ რომ ყველათანა სწორია. Რაც შეეხება 5 ივლისს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო დღე ჩვენი ბოლო წლების ისტორიაში. Რუბრიკის დასასრულს უნდა ვთქვა, რომ ჩვენი ორივე ოპერატორი, რომელიც ამ რუბრიკას იღებს, სწავლობდა ამ სკოლაში, მათ დაასრულეს ეს სკოლა. ამიტომ ბოლო კითხვაზე მინდა, რომ ჩვენი ბიჭები მოვიდნენ და აი აქ დასხდნენ. Მე ვიქნები კადრს მიღმა და კითხვას უტოვება ასეც, რა გჭირდება ჩვენი ქვეყნისგან. Ესე იგი, დაგვემატა ორი ახალი მოსწავლე, ტიტო როსტიაშვილი და ღვთისო ზარიძე. Მე ჩემი ქვეყნისგან მჭირდება, რომ კერძოდ ფეხბურთში და სპორტში განვითარებულები ვიყოთ. Მე ჩემი ქვეყნისგან მჭირდება ჩემი სიტყვის თავისუფლება. Მე ჩემი ქვეყნისგან მჭირდება თანადგომა. Მე ჩემი ქვეყნისგან მჭირდება თავისუფლება. Მჭირდება ჩემი ქვეყნისგან მეტი განვითარება, რომ თითოეულ ჩვენ საქმეში გამოვიყენოთ მაქსიმალური შესაძლებლობა რა. Ან ძალიან აურია ხო ორველი? კი. აურია.
Modi mi-a văzut că mi-a reamat. Ce mi-a făcut înseamnă cirdeba, ganatlebuli, momavali. Ce mi-a făcut înseamnă cirdeba, meti perspectiva. Ce mi-a făcut înseamnă cirdeba, tavi sufleva. Mem cirdeba, ce mi-a făcut înseamnă cirdeba, suprot armatebuli, vitri ahlaris. Mem cirdeba, ce mi-a făcut înseamnă rom, upro, ertan tig, guiordes. Ce gliromaris, chideva, stai zurdebi. Rubrica Momavals mas pindlobda ksnis sajaro skola eseni momavlis bavshobi aria upro eseni Zalie sa pares bavshobi da gansakutrebit momozona ai ori qolaze patara romelits iqo kho ori qolaze patara kho tiso da tito zaridzebi ket zaridzebi kai gavardia tito rostiashvili da tiso zaridze kho chveni operatorebi romlebats eskola daantores rat shekhba im bavshobs romlebits mtels rubrikashi monatseleobne didi madloba minda mat vutkhra im zalian stori azrebistvis da stori gzavnilebistvis is rom unda vitskhorot atsmqoti da momavlit is rom NATO da Eurocaușirii are și trainingza, nu e patara cam atim o guvida liberalism, ze magram, este procesia, au la cirde, bam, asta, stidimat loba. E bătut, era vusmet, mat. Auțile, bat, dialogii de mosmene, auțile,